მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვიდეოში ვისაუბრებთ 10 იაპონურ სპორტკარზე, რომლებსაც მართლაც რომ თაყვანი უნდა ვცეთ. იაპონურ ავტომობილებს ჩვენში პატივისცემა ისედაც არ აკლიათ, მაგრამ მაინც ეს 10 სპორტული იაპონელი ყველა ავტომოყვარულმა უნდა დავაფასოთ. მაშასე, Toyota Supra GTE, ტექნიკური მონაცემები, 3 ლიტრი მოცულობის 6 ცილინდრიანი ტურბირებული ძრავა, 330 ცხენის ზალა, 451 ნიუტონმეტრი, აჩქარება 0-დან 100 კმ/სთ, 5.1 წამში, მაქსიმალური სისწრაფე 250 კმ/სთ. უკანასკნელი Toyota Supra GTE ისეთი იაპონელი იყო, Porsche-სავით რომ დადიოდა. იწარმოებოდა 1993-დან 2002 წლამდე. ახლაც გამოუშვა Toyota-მ ახალი Supra, მაგრამ ეს Supra ნამდვილად აღარაა. ორი JZ-ით აღჭურვილი Supra, ეს იყო სრულყოფილი ქმნილება, რომელზეც წლების შემდეგაც წარსულში არ საუბრობენ, ის აწმყოა. რადგანაც არ ბერდება, აკეთებს იმაზე მეტსაც, რასაც აკეთებდა წარსულში. მის პოტენციალს და შესაძლებლობებს წლები ვერ უძლებენ. შემდეგი გახლავთ Mazda RX-7. ტექნიკური მონაცემები: ვანკელის როტორულდგუშიანი, როტორული ძრავა, 105 ცხენის ზალა, 157 ნიუტონმეტრი, აჩქარება 0-დან 100 კმ/სთ, 9 წამში, მაქსიმალური სისწრაფე დაახლოებით 200 კმ/სთ, საწვავის საშუალო ხარჯი 10.2 ლიტრი 100 კმ-ზე. ზუსტად იმ დროს, როცა ვანკელის როტორული ძრავების გაგონება თითქმის აღარავის სურდა 1978 წელს, Mazda ასპარეზზე RX-7 გამოიყვანა. ამ ავტომობილმა განსაკუთრებული პოპულარობა ამერიკაში მოიპოვა და უცებ საკმაოდ ბერმა ავტომოყვარულმა თქვა უარი Porsche 924-ზე და არჩევანი Mazda RX-7-ის სასარგებლოდ გააკეთეს. შემდეგია Nissan Skyline GT-R E34. ტექნიკური მონაცემები: 2.6 ლიტრი მოცულობის 6 ცილინდრიანი ბიტურბო ძრავა, 280 ცხენის ზალა, 392 ნიუტონმეტრი, აჩქარება 0-დან 100 კმ/სთ, 6 წამში, მაქსიმალური სისწრაფე 250 კმ/სთ-ზე მეტი, საწვავის ხარჯი 9-დან 16 ლიტრამდე 100 კმ-ზე. ლეგენდარული ავტომობილი, რომელსაც საქართველოსიც არ აკლია ფანები. E34 დღემდე განსაკუთრებით პოპულარულია და განსაკუთრებულ პატივისცემასაც იმსახურებს. სამწუხაროდ, ევროპაში მის შესახებ ბევრმა არ იცის, რადგან ევროპაში ოფიციალურად არასდროს არ იყიდებოდა. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ევროპელებმა ამით მართლაც რომ ბევრი დაკარგეს. შემდეგი ლეგენდა, ეს გახლავთ Mitsubishi Lancer Evolution 8. ტექნიკური მონაცემები: 2 ლიტრი მოცულობის 4 ცილინდრიანი ტურბოძრავა, 265 ცხენის ზალა, 355 ნიუტონმეტრი, აჩქარება 0-დან 100 კმ/სთ, 6.1 წამში, მაქსიმალური სისწრაფე 245 კმ/სთ, საწვავის საშუალო ხარჯი 10.9 ლიტრი 100 კმ-ზე. დღეისათვის Evolution-ის ისტორია უკვე ათაობას ითვლის. ბევრი მიიჩნევს, რომ მათ შორის საუკეთესო ის რიგით მერვეთაობაა, რომელიც 2003-დან 2005 წლამდე იწარმოებოდა. მიუხედავად უდიდესი პოპულარობისა, Mitsubishi Evolution-ის ისტორიის დასრულებაზე ფიქრობდა და დაასრულეს კიდეც Evolution 10-ის გამოშვებით. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ვერაფერს ვიზამთ. შემდეგი გახლავთ Toyota GT86. ტექნიკური მონაცემები: 2 ლიტრი მოცულობის 4 ცილინდრიანი ბოქსერ ძრავა, 200 ცხენის ზალა, 205 ნიუტონმეტრი, აჩქარება 0-დან 100 კმ/სთ, 7.6 წამში, მაქსიმალური სისწრაფე 226 კმ/სთ, საწვავის საშუალო ხარჯი 7.8 ლიტრი 100 კმ-ზე. ეს არის მართლაც გადასარევი სპორტული ავტომობილი, რომლითაც სპორტკარების ნებისმიერი მოყვარული ისიამოვნებს. რატომ 86 ცილინდრის დიამეტრი და დგუშის სულა 86-86 მმ-ია, მაყუჩის დიამეტრიც 86 მმ-ია. მართალია, ამ ავტომობილის გადასარევი ტექნიკური მონაცემები არ აქვს, მაგრამ თავისი სილამაზით ძალიან ბევრ ავტომოყვარულს ხიბლავს. შემდეგი ლეგენდა: Honda S2000. ტექნიკური მონაცემები: 2 ლიტრი მოცულობის 4 ცილინდრიანი ძრავა, 251 ცხენის ზალა, 208 ნიუტონმეტრი, აჩქარება 0-დან 100 კმ/სთ, 6.2 წამში, მაქსიმალური სისწრაფე 240 კმ/სთ, საწვავის საშუალო ხარჯი 10 ლიტრი 100 კმ-ზე. იშვიათი ძრავა, რომელსაც ისეთი შესანიშნავი ჟღერადობა აქვს, როგორიც ეს 2000-ის აგრეგატს. მაქსიმალური სიმძლავრე წუთში 7500 ბრუნზე მიიღწევოდა და ბრუნები მხოლოდ 9000-ზე იზღუდებოდა. თითქმის დაუჯერებელია, რომ ეს ავტომობილი მხოლოდ 7 წლის განმავლობაში, 1999-დან 2006 წლამდე, ESP სისტემის გარეშე იყიდებოდა. ეს სისტემა, მეგობრებო, არის ელექტრონული სტაბილურობის კონტროლი, რომელიც უზრუნველყოფს ავტომობილის სტაბილურობას. როდესაც მძღოლი მართვას დაკარგავს, ეს სისტემა ირთვება და უზრუნველყოფს ავტომობილის დამუხრუჭებას შეჩერებას, ეხმარება მძღოლს ავტომობილის მართვის დაბრუნებაში.
შემდეგი ეს გახლავთ მეგობრებო, ბევრისთვის საოცნებო ავტომობილი Nissan GT-R E35. ტექნიკური მონაცემები: 3.8 ლიტრი მოცულობის V-ტიპის 6-ცილინდრიანი ბიტურბოძრავა, 570 ცხენის ძალა, 627 ნიუტონმეტრი, აჩქარება 0-დან 100 კმ/სთ 2.8 წამში, მაქსიმალური სისწრაფე 315 კმ/სთ, საწვავის საშუალო ხარჯი 11.8 ლიტრი 100 კმ-ზე. ცხადია, რომ ამათეულს გოძილას გარეშე არსებობის უფლება არ ჰქონდა. ფოტოზე ხედავთ ავტომობილს, რომელსაც სრული ამძრავობა აქვს. 100 კმ/სთ-მდე სამწამზე ნაკლებ დროში ჩქარდება. 300-ზე მეც ავითარებს და 100,000 ევროზე იაფიღირს. რა გასაკვირია, რომ პორშეს შეფები ამ მანქანას ვერ იტანენ. ესეც ის ავტომობილია სუპრას შემდეგ, რომლის შესაძლებლობებს და პოტენციალს დრო ვერ უძლებს. შემდეგი გახლავთ მეგობრებო მართლაც რომ იაპონური საოცრება. ეს არის Lexus LFA, Alpha, როგორც თქვენ გინდათ ისე უწოდეთ. ტექნიკური მონაცემები: 4.8 ლიტრი მოცულობის V-ტიპის 10 ცილინდრიანი ძრავა, 560 ცხენის ძალა, 480 ნიუტონმეტრი, აჩქარება 0-დან 100 კმ/სთ 3.7 წამში, მაქსიმალური სისწრაფე 325 კმ/სთ, საწვავის საშუალო ხარჯი 18.6 ლიტრი 100 კმ-ზე. Toyota-ს ზვირფასმა ბრენდმა 2010-დან 2012 წლამდე მხოლოდ 500 ეგზემპლარი გამოუშვა სეკვენციური გადაცემათა კოლოფით და უკანა ამძრავობით. ეს იყო და არის ერთადერთი იაპონური სუპერკარი, რომლის ძრავის ღერადობას კილომეტრზე შორმანძილზე გაიგებთ და იმდენად აღგაგზნებთ, რომ თავს ისე შეგაყვარებთ, ვერასდროს დაივიწყებთ. შემდეგი გახლავთ მეგობრებო რალის ლეგენდა Subaru Impreza 22B STI. ტექნიკური მონაცემები: 2.2 ლიტრი მოცულობის 4 ცილინდრიანი ბოქსერ ძრავა, 280 ცხენის ძალა, 363 ნიუტონმეტრი, აჩქარება 0-დან 100 კმ/სთ 4.2 წამში, მაქსიმალური სისწრაფე 228 კმ/სთ. არ არსებობს სხვა ავტომობილი, ალბათ გარდა Audi Sport Quattro-სი, რომლის საჭესთანაც რალში გამოცდილი მძღოლი თავს ისე შინაურულად იგრძნობს, როგორც ამ Subaru Impreza-ს საჭესთან. არსებობს სამი ეგზემპლარი შასის ნომრით 000. ეს იყო საჩუქრები კოლინ მაგრეისთვის, ნიკი გრისთვის და დევიდ ლაპორტისთვის. რა თქმა უნდა, რალის მსოფლიო პირველობაზე მიღწეული შესანიშნავი შედეგების გამო. შემდეგი მოდელი, მეგობრებო, ეს გახლავთ ლეგენდარული ავტომობილის თანამედროვე ულამაზესი სტილით გაგრძელება, Honda NSX-ი. ტექნიკური მონაცემები: 3.5 ლიტრი მოცულობის V-ტიპის 6-ცილინდრიანი ბიტურბოძრავა, 3 ელექტრომოტორით, 581 ცხენის ძალა, 698 ნიუტონმეტრი, აჩქარება 0-დან 100 კმ/სთ 2.9 წამში, მაქსიმალური სისწრაფე 307 კმ/სთ, საწვავის საშუალო ხარჯი 10.2 ლიტრი 100 კმ-ზე. დიახ, 180,000 ევრო ძალიან ბევრი ფულია მით უმეტეს Honda-სთვის, მაგრამ იცით რა? ამ მანქანას 4 ძრავასთან ერთად იმდენად ჭკვიანური ტექნიკა აქვს, მათ შორის ელექტრონული torque vectoring სისტემა წინა ღერძზე, რომ კლასიკური სპორტული ავტომობილი მის გვერდით ქვისხანის მანქანას ემსგავსება. ახალი NSX-ი განუმეორებელი და იდეალური სპორტკარია. ეს მართლაც სრულყოფილი გაგრძელებაა მისი ლეგენდარული წინაპრების. თუ ვინმე თვლით, რომ რომელიმე მოდელი აკლია ამათეულს, შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ თქვენ რომელ მოდელს დაამატებდით კიდევ. მე კი ამით გემშვიდობებით, მეგობრებო. დღეისათვის სულ ეს იყო. აბა დროებით, მომოვა საინტერესო შეხვედრამდე.